ჩვენმა პარტნიორებმა მედიის მხარდასაჭერი პლატფორმა შექმნეს. ტევა პირველი ქართული რეალობისთვის უცხო ფორმით და სიახლეებით პირველ ონლაინ მაღაზიას წარადგენს. ტევა პირველი შოპ. ტევა პირველის მხარდამჭერებს განსხვავებული ბრენდული ნივთების შეთავაზებით ძალიან საინტერესო კამპანიას თავოსობს, რომლის დეტალებსაც ზურაბ ქარცივაძე ტევა პირველის კომერციული დირექტორი მოგვიყვება და ის უკვე ჩვენთან ერთად სტუდიაშია. ზურაბ, დილა მშვიდობისა. აი შენც მოგიყვანეთ დილის სტუდიაში. კი, ნამდვილად. დიდი ხანი არ ყოფილა და კი, ნამდვილად. როგორ ამაზე პატრიკ შეგვეძლო მეგონი მოყვანა. კი, და დაწყებს თავის ნახევარით. ზურა, ეს კამპანია მე მგონი ნაწილობრივ მაყურებელმა ალბათ გაიგო კიდეც, იმიტომ რომ აქტიურად არის ცდილობა რომ მეტმა მიიღოს ინფორმაცია, მაგრამ საერთოდ საიდან გაჩნდა რა, რას ემსახურება და პირველი კითხვა როცა რა შუაშია ტელევიზია რაღაცა მაღაზიასთან, ამაზე პასუხით დავიწყოთ. პირველში განმარტება რომ რას ყიდით? იდეა ეკუთვნის არქის მფლობელს და დაამფუძნებელს ვატო წერეთელს, ვინც ვატოს ძალიან ახლოს იცნობს, ეცოდინება რომ გენერირებს ხოლმე პერიოდულად ამ ტიპის იდეებს. მომენტი იყო ის, რომ ძალიან ბევრი გულშემატკივარი, რომელიც არ ყავს, ძალიან ბევრი მეგობარი, რომელიც არ ყავს დღესდღეობით და შექმნილიყო რაიმე პლატფორმა, რომელიც მიცემდა ჩვენს მომხმარებლებს, რომ მათ მიიღოთ ჩვენი არქის ხარდაჭერაში რაღაცა ტიპის მონაწილეობა. მონაწილეობის მისაღებად ჩვენ როდესაც ფიქრობდით თუ რა ფორმა უნდა შეგვერჩია, მოვიფიქრეთ ესეთი რაღაც, რომ ჩვენი ღირებულებები, ჩვენი დამოკიდებულებები აგვესახა ნივთებში და ეს ნივთები მიგვეტანა თითოეულ ოჯახამდე. ჩვენ ამ ტევა პირველი შოპის საიზე შევხვდებით თავისუფლების იდეით გამშვალულ ნივთებს, სადაც ეს არის გადმოტანილი სხვადასხვა ხუდის წელჩანთისა თუ ეს არის ის ძირითადი პროდუქცია. ეს არის ძირითადი პროდუქცია, კი, ძირითადი პროდუქცია. ასევე ჩვენივე მკვეთრი პოზიცია ოკუპაციასთან მიმართებაში არის ერთ-ერთი პრინტი, სადაც მსოფლიო არის, მსოფლიო რუკა არის წარმოდგენილი რუსეთის გარეშე და ეს არის ერთ-ერთი ჩვენი პოზიციონირება ამასთან მიმართებაში და რა თქმა უნდა ნივთების უმრავლესობაზე არის წარმოდგენილი პირველი სიტყვა პირველი სხვადასხვა ტიპის დაბრენდილი დაბრენდილი არის ასოცირებაში ჩვენ კომპანიის. კი ბატონო. მოდი ახლა ეს რახან ეს ფორმა შეირჩა, რომელიც ასოცირდება პირდაპირ ტელეკომპანია ტევა პირველის მხარდაჭერასთან, აი ამ ფორმით და არა თქვათ ის აპრობირებული ფორმები, რომ ვისაც გინდათ კონტრიბუცია აგერდა ესა. მოდი თქვათ, როგორ შეიძლება აი ამ ნივთების შეძენა, როგორ დაიხვეწა თვითონ ეს ვები, საიმისო ტექნოლოგიურად, რომ ადამიანებს, ვისაც სურთ, მოეწონათ, ან სურთ უბრალოდ სოლიდარობის პირველი შოპჭიზე, ხო, ივაჭრონ, რა ხდება? კი ბატონო, ანუ ვებგვერდი არის ტევა პირველი შოპ, შესაბამისი Facebook გვერდი და Instagram გვერდი, შესაძენად ისინი ვებგვერდის საშუალებით შედიან და არჩევენ მისთვის სასურველ ნივთს. კურიერის საშუალებით ხდება მიწოდება ადრესატის მისამართზე, დაახლოებით 2-3 დღე ჭირდება ყოველივე ამას. საქართველოს მთელი მასშტაბით ხდება მიწოდება, საქართველოს მთელი მასშტაბით ხდება მიწოდება. მათ შეუძლიათ მათთვის სასურველი ნივთი შეერჩიონ, იქ არის თქვა ზომთან მიმართებაში სრული დეტალიზაცია მოცემული და მათ შეხვდებიან ნივთებს, რომლებიც ამ მომენტის ჩვენ თანამშრომლობთ სხვადასხვა ხელოვანთან და სტარტაპებთან და გარკვეული წილის კოლაბორაცია ციები არის. ამ მომენტისთვის ასაც ისინი საიზე შეხვდებიან, სამომავლოდაც ანალოგიური გეგმები ვთვარ წინა საახალწლოდ. ის რაც დღეს მათ დახვდებათ საიზე შეიცვლება, ანუ განახლდება კოლექცია. ასორტიმენტი გაიზრდება, ხო? ასორტიმენტი გაიზრდება, ასორტიმენტის გაზრდის პარალელურად. ბატონო, ვინ ამზადებს ამას ყველაფერს? ამას ამზადებს როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე უცხოეთის ბაზრებიდან ხდება ამ ნივთების შემოტანა. ეხლა მაგალითისთვის, გარდა იმისა, რომ ჩვენ გვაქვს თითქმის ყველა კატეგორიის მომხმარებლისთვის ნივთები, აი ბავშვების შემთხვევაში ვცდილობთ, რომ ეკოლოგიური კომპონენტი იყოს ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც ეს მიმანიშნებელი, სადაც ახლა ჩვენ ეს არის დამტენი, ეს კი არის ბამბუკისგან დამზადებული, ანუ ეკოლოგიური კომპონენტით, რომ შეიცავდეს სხვადასხვა ნივთები, რა ძალიან მნიშვნელოვანი არის, თქვა. ძალიან სოციალური დატვირთვა მიანიჭეთ ჯამში ამ პროექტს. ეს არ არის არც ხოლმე ონლაინ მაღაზია, არ
არც აი ბევრ ბევრ რაღაცა გაერთიანდა. დღევანდელ დღეს ჩვენ ხვდებით ძალიან ბევრ ონლაინ მაღაზიას. ამ პლატფორმის მიზანი კიდევ ერთხელ გამეორდები იყო რომ ჩვენს მეგობრებს, ჩვენს გულშემატკივრებს, ჩვენს მხარდაჭერებს ქონოდა საშუალება, რომ ამ ნივთების შეძენით მათ მიიღოთ მონაწილეობა მედიის განვითარებაში, მედიის გაძლიერებაში და გარკვეულწილად აღნიშნული მხარდაჭერა გამოიხატათ იმ სარედაქციო პოლიტიკის მიმართ, იმ გუნდის მიმართ, რომელიც აქ მუშაობს და იმ საქმიანობის მიმართ, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. ზურა, როგორ შეიძლება, რომ ეს სტარტაპები ახსენეთ ეხლა და დაგიკავშირდნენ და რაღაცა ერთობლივი თანამშრომლობა შედგეს ამ მიმართულებით? იმიტომ რომ ეს სტარტაპებისთვისაც მნიშვნელოვანი იქნება ამ ხრივ წარმოჩენისთვის, რაღაცა პლატფორმაზე გაერთიანებთ, ანუ ბევრ თქვა სარგებელს მისცემს მათ და თქვენთვისაც საინტერესო იქნება მითუდეს დამწყები ბიზნესებთან ურთიერთობა. როგორ დგება ეს კომუნიკაცია და რა კრიტერიუმებია მეპიჩტკება? თავი არის რომ ნივთი, რომელსაც Facebook გვერდის საშუალებით არის ჩვენთან კომუნიკაცია და რომ მოხდეს ეს დაკონტაქტება, თავი იდეა არის რომ ჩვენ შევქმნათ პროდუქტი, რომელიც ასახავს ტევ პირველის ფასეულობებს, ღირებულებებს და აქედან იქნება ყოველივე ეს ამოსული. იმიტომ რომ ქვეყანა, რომელიც იბრძვის უკვე 30 წელია დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლებისთვის, ხო, ერთ-ერთი კომპონენტი იყო რომ აი თავისუფლების იდეით შექმნილი წეგანაც აღნიშნე მაისურები. ან თუნდაც ის კომპონენტი თუ როგორი არის ჩვენი მკვეთრი პოზიცია ოკუპანტის მიმართ და დაახლოებით აი ამ ხაზს გავაგრძელებთ ალბათ სამომავლოდ და ჩვენს მომავალ პარტნიორებს სტარტაპების კუთხით რაღაცა დაახლოებით ამ ტიპის დავალებები ექნებათ მიცემული რომ შექმნა სხვადასხვა ტიპის პროდუქტი. მაგრამ საახალწლოდ გაუფერადდებით მეტად. საახალწლოდ გაუფერადდებით ცოტა ხალისის იქნება და კარ განწყობაზეც დავდგებით აუცილებლად. ზუსტად ისევე როგორც ხდება ხდება პირველი შოპის წარდგენა. ზურას დიდი მადლობა მინდა გადაუხადო და მინდა საზოგადოება მიცოდეს რომ ზურა წარმოადგენს გუნდს, რომელმაც დღედაღამე გააერთიანეს ამ წლის ზაფხულში განსაკუთრებით რომ მაყურებელს ხდება პირველი იმ სახით და ინფრასტრუქტურით დაბრუნებოდა როგორც ის დღეს არის და ამიტომ წარმატებები მინდა უსურო მას ყველა მის წარმოწყებაში, ყველა ახალ წარმოწყებაში.